რა მოხდება შენს ორგანიზმში თუ მხოლოდ 14 დღის მანძილზე მიიღებ კურკუმას? კურკუმინი არის აქტიური ინგრედიენტი კურკუმაში. ეს არის ზედმიწევნით შესწავლილი და არის ძლიერი ანთების საწინააღმდეგო. იდეალურია ძვლებისთვის, ართრიტის, ბურსიტის, ანუ სახსრების აბგის ანთების და ტენდინიტის დროს. ეს არის მყესი სქსოვილის ანთება, რომელიც ვითარდება ძვალთან მიერთების წერტილში, ან კუნთის და მყესის გადაბმის ადგილებში. კურკუმინი არის ძლიერი ანტიოქსიდანტი, რასაც შეუძლია ებრძოლოს დაბინძურებას, ქიმიკატებს, რაც არის გარემოში და ყველა ცუდ საკვებში, რომელსაც შეიძლება მიირთმევ. კურკუმა არის იმუნომოდულატორი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ გაქვს ძალიან ბევრი ანთება, მას შეუძლია მათი ჩაქრობა და თუ არ გაქვს საკმარისად ძლიერი იმუნიტეტი, მას შეუძლია გააძლიეროს იგი. კურკუმას ასევე შეუძლია გაზარდოს BDNL-ი, ანუ ტვინიდან მიღებული ნეიროტროფიული ფაქტორი, რაც სასწაულად ზრდის ტვინს და ებრძვის დემენციას. ის ხელს უწყობს ცხიმის ათვისებას და ეხმარება ღვიძლს, რომ მოახდინოს ქიმიკატების დეტოქსიკაცია. მას შეგვიძლია დაუძახოთ ბუნებრივი ანტიდეპრესანტი. ყოველთვის გამოიყენე ის შავ პილპილთან ერთად, რადგან ის ხელს უწყობს მის შეწოვას. გამოიწერე ჩემი გვერდი, თუ გსურთ იხილო მეტი მსგავსი ვიდეო და თუ გჭირდება ინდივიდუალური დახმარება, დაწერე კომენტარებში სიტყვა გასაუბრება.